აი კანიონებთან მოხდი მეგობრებოდა ეს რო არ გადამეღო შანსი არიღო შანსი არიღო კანიონები კანიონებიო მაგარი არა ისე მაგარი რაღაცნაირი რო უყურებ თითქოს გზარავს რა აი ძალიან მაგარად არის ეს კანიონები ძალიან რაღაცნაირად ბუნებრივად რო არის ყველანაირად გაკეთებული სასწაულია რა აი სასწაული ოდა თუ იქნება სადმე აქვე გასაჩერებელი ადგილი უეჭველი გავაჩერებ რო გადავიღო ეს კანიონები. ჯერჯერობით არაფერი არ არის გასაჩერებელი ადგილი, არც ერთი პარკინგი არ არის. აჰა, ირემი იყო საწყალი გადატრიალებული. ო, ეტავი გაიტანა თო. აუ, რა კანიონებია. უძლიერესი ხედი, აი უძლიერესი. აბა ნახოთ აქ ადგილი. მე მგონი ადგილი ვნახე. კი პატარა ადგილია, მაგრამ უეჭველი გავაჩერებ. სურო. კაროჩე. აა. ვახ, ჩემი. ჩაურთო აქ არაფერი შემასხდეს. ბიჭო, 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 რა კამიონებია. ეს ნახეთ აქ რა ხდება საერთოდ. გადავიდე. კანიონები მეგობრებო. ეხა მე ხო გიორგი არ ვიქნები იმ კანიონთან რო არ მივიდე. არა, აქ ეხლა რაღაცა ჩხრიალა გველებიო და რაღაცა. აუ ეს რა გდია აქ მერტო ჩემ. ვაი მე. აი ძროხის ფეხია ვითო. ოღ მერტო ჩემო რა მაგარია. კლდეებია სასწაული რა. ვაუ. შემოღობილია აქედან სპეციალურად, რომ არ ავიდეს არავინ. დრო იქ არის იმის, რა ქვია, ნავთობის საქაჩი. წავიდეთ აქედან. ნახოთ. რამდენად შესაძლებელია იქამდე მისვლა. ბათინკები მაინც ჩამეცვა რა. გველი რაღაცა რო არა დაბლა ვიყურები პრინციპში რატო უნდა მიკბინოს ახლა გველმა. აიმე. აუ სუ შემოღობილია და ვერ გადავალვითო. ეს შემოღობილი იმიტოა რომ ირმები და რაღაცები არ გადმოვიდნენ და ეხა ჩვენთვის შემოღობილი არ არის. გველებო, ეხლა არ გვინდა ჩვენ ის რა ქვია. Dangerous, ой, ხო აწერია dangerous. საშიშიაო. მაგრამ იქ არ მივდივართ. ჩვენ მივდივართ პირდაპირ კანიონებთან. რო განახოთ ჩვენი ამერიკული კანიონები. მერტო ჩემო, რა სიმაღლეა და რა საინტერესოა რა.
სასწაულია საინტერესო კი არა ე პირდაპირ აი პირდაპირ სასწაულია Wow. Ich bin sehr gut. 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 Ist dazu Projekt wieder im Gehör. So ist auch leer, mir tut schon mal so hart. Jetzt will ich mal einen Kanal gekriegt. Wenn die Jammer jetzt ohne Bad mehr gobre, wo? Oder Perit Quent, wie's? Wow, Kaktus, ich bin nach, hey. So interessant, Kaktus, ich bin da. I say all the way. Opa! Aber... Ramagaria... Oh, jetzt so da magla. Opa! Patra wardzie gawadze. Oba. Tarara. Wow. A może w ogóle jak wykuje srawicy. Sahibi, hat gelesen. Schön schön oder schön. Sade mir die Woche heute. Schau mal, wie eine Chamuslar bin. Aber ich würde es auch mal ins Fische. Vera. Вот долго пехих метач. Они шлеба. Рак огур веру на виде, ха нерви мешла. Опа. Опа. А
მოვედი თუ არა. Патара Discovery Channel-ი უნდა გავაზარა. Გორია, ура მაგარია. ხო, აქედან უკვე ერთი 5 სართულიანი თუ არა 4 სართულიანი ის მაინც არის, რა ქვია. Корпуსი. და მარტო მე ვარ გიჟი თუ კიდე დადიან აქ. როგორია სიმაღლე? არა და ყოველთვის სიმაღლის მეშინო და ხომ. აუ ეს რა მხელა ქვა არის მომძლოლი. ქვა კი არა. ის არის რა ქვია. რა ვიცი რა არის, კანიონია. რამ სიმაღლეა და არა იქით აღარ გადავალ. თუ გადავალ, გადავალ, მაგრამ ის ობა ვაი მოცუდი ჩვენ გვინდა იქით გადასვლა. დიდი მეტი მაკროფეხი არ დამიცურდება. ყველაფერი აბსოლუტურად. მაგრამ ყველაფერი თქვენთვის, მეგობრებო. აი. რატო ვერ ხედავ? ჰუ. ვაუ. აუ, აი ზევიდან რა მაგარი ხედი იქნებოდა. ძალიან მაგარი ხედი იქნებოდა. ზევიდან რა. ეს ქოქანავს, ნაი. როგორ მოგცნოთ? ურამ სიმაღლეა ისე. არ მეშინია, იცით? არა და სიმაღლის მეშინია, ვა საერთოდ რა, ანუ სიმაღლე მართლა არ მეყვარს, მაგრამ აი იქ მინდა რომ მოხვდე რა. ძალიან მაგარი ადგილია. ესეთია ჩვენ როგორ მოყვარს რა. ვაი. არა იფშხნება რაღაც ნაირი კლდევანი. კლდოვანი ის არის რა ქვია. კლდოვანი კი არა. ქვიშოვანი კლდე არის რა. ძერაქსეს ჩვენთვის დაუდიოთ. ოპა. ვაუ. არა ეხა ის რო გადმოვარდეს აი ეს დიდი ქვა. ჩხრიალა გველს საერთოდ აქ უყვარს ყოფნა რა. აი ეს ადგილებში. ძალიან საყვარელი ქვეწარმავლები არიან ჩხრიალა გველები. ხო, აქ რაღაც ცხოველებს უვლიათ. ოპა. რა იქნება და ნეტა საინტერესო. ეს არის ნავალი. უიმე. გამოვედი. ხულიკი, ხულიკი, სადა ხარ? სადაც ახლიკიო, იქაც გველიო. ოპა. აუ არ არის ასწაული ღმერთო ჩემო. ვაუ. ღმერთო ჩემო, რამში შორეზეა ნახეთ. რადა მოვედი თო? მის სიმაღლე. პატარა მანქანები. ძაქს. ჩავიდეთ. ოპა. გეზი გვაქვს აი იმ კლდის თავზე პირდაპირ. იცი რომ ჩემი სუნთქვაც ისმის, მაგრამ აპატიეთ. ნაური ხეა.
არა დიდი იმედი მაქვს რომ ეს ჭრილაგველი გამოჩდება იმიტომ რომ თან ნახვა მინდა როგორი ახლოდან არავის არ მინახია ხო და თან ეხა აი ესე გავიარო თუ ესე გავიარო თქვენ როგორ თქვით რა თქმა უნდა ესე უნდა გავიარო თავი მოსეკლა ვის აქვს თუ ჩემი მწვანე რაში მელოდება იქ ოპა აი ძმაო მესმის აუ რა მაგარია ვაჰ ჩემი ბარგურია ხო ვაუ არა ძალიან მაგარია იმ შთამბეჭდავია რასაც ქვია კანიონებია პრინციპში ყველგან სულ გარშემო ესეთი შუაში გაჭრილი კანიონებია თითქოს ის არის რა ქვია ბუნება არის მაინც რა თავისებურად მაინც ააკეთებს ყველაფერს ამ ესე გავიდეთ აქ რა ხდება ნახოთ ულებრივი ამერიკაა რა. კინოებში რო არის ხოლმე რაღაცნაირი ხრიოკი ადგილები. ერთი მკითხე სად მივდივარ რა. ინტერესო. მერტიჩი. Oh my god, როგორ ციტყვიან ხოლმე. ისო დავინახე კამერა. აა. სიო. აი ეს ადგილას ვარ. მეგობრებო. უნიკალური ადგილია დედასფიცავა ჩვეულებრივი. მაგარ ფერებშია თან. რა ვარძია მოვაწე რა. ოპა. აი სიმაღლეა. მარა ღირდა აქ ამოსვლა, მინდა გითხრათ. ნამდვილად ღირდა აქ ამოსვლა, ჩემო მეგობრებო. აბა იქით რა ხდება ერთი ვაიმე ჩემი თან. სიმაღლეა აქ რა. ერთი ის უნდა რა ქვია. ის დაწდება. დავიწყეთ. ხო. სასწაულ. არა, ნუ. ჭოი ხوارა ვიდეთო. ვერა სიტყვით. ჩვენი რა მიდის? აქეთ და ცოტე. მასასვლელი კი არის და. აი. ტუბა. დატარა ტიტატა. ვაი მე. მოვი. Oh, but...
Tanzlöli war. Ich merke das schon mal, am sie mal. Ay, sie magle. Akrom video, ich hab mal Flor mit, ha. Opa. Ah, sag raum. Akram mugiqvana, bicho. Hu. Tax. Now is it. Ella coi piacemi. Opa. Oh, mi sto cemo. Arisa sta uli me comprebo. Ich dachte, ich habe einen Kugel. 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 Ich habe Zavit seile baso principshi, magram gzebis monaxo ari saqiro ra. Akavierot. Akraxteba. Va es risi. Rispexi aviton. Mgeli ar ari. Aza tura ikneba ra. Albat. Shemuia ra ak. Gigarma, Dak Taheda, Kaurobas, Ipikaro, also meins, meins. Arario ist so, hier Perspektive, die hat Gilioda. Oh, ich dachte, ich werde schon nicht mehr. Wach, Jimmy. Ich habe mich jetzt zu der Heimat, ich stehe dazu. Mara ist das da, wo du hier Ona chamochde. Na banaxit. Guriya. Etkhel moxtebit ai zalien didi kanionebi sadats ari. Khoda imasat ganaxebt uejveli ra. Autsileblat chemo megobrebo. Khoda. Davigale. Apo nero yulopt po davigale video imit rakvia. Siaul. Zalien magaria. Uara, si chumea. Magari si chumea, si tmarea. Vertiak chavide. Tu or chavardi sadats kargia. Uime. Kiar idi di khurelik. Opa. Nego moktsent. Akitan shansi arari akitan chosvis. Akha una vezepora chavide. Se okna ovide. Ni jo oba. Ich habe mich nicht
Da. Opa. Ola sahi pato moment. Tsgapan, chagi tsulda pekhi da. Latsans ki age ikwebshi ro chavardebi. Qolaze prikoli ek ikneba mere. Opa, opa. Ram khilar, yes dalotsvili do. Oire. Sayan movedi meta. Akidan movedi biton. Tu akidan. Akidan movidodi. Mara ak zainteresova gis kva ari ragatsa. Ragatsnairi kva ari da is ro ar davie davatvalierot ekhla. Magas chuen tavebs vapatievt. Ver vapatievt. Imedi mak ak თან მინდა რომ ყველაფერი შეიგზნოთ ჩემო მეგობრებო, რასაც მევგზნობ. Არა, ესე მოვედი, ყველა ვარინჩი პროსტა იქ ვარ მინახე. ოპა. ვაი. ხო, ეს ბალახი მახსოვს. ჯერ უცნაური რამეა და როგორ მოგცნოთ? Ორი უცნაური. ეს ჩვენზე. ეს ჩავიდეთ. აი, ჩავიდეთ, კარგია. და პრინციპში ესე მოხედით. ხანა ერთ უნდა ჩავიდე. ოპა, ოპა. Ამ ბიჭი ჩემ მეგობრებო. Ара ეს დიდი ქო ეს მაგრა ჩანს საერთოდ. ზან შტამბეც დავია თვალებს. ვერ ვუჯერებს სიმართლე რომ მკითხრათ რა. ოპა. მეთოლი. აქ ცხელა და ეს კიდე აქ გულაობს. თოლი. სადაც გვინდოდა რომ ყოფილიყავით, ხო? ხალხი მე მგონი აი ამას ჭამს, იცი თქვენ. აი ამ რაღაცას თოხლაობს ხალხი და ჩვენ თქვა გაგვისინჯანგეთ კი. ერთი ჩემო ამ სიმაღლეა, ხო? ჩემი მტერი გადავარდა აქეთ. Вообще ჩემ მტერსაც არ უსურვებ აქეთ გადავარდას. ой. საინტერესო ადგილია. Такс. Марта ворхуё така ури флора да фауна. Опа. Такс. Сана, авите се вид. Ona zavide. Orek zavien. Dile chasa varnia. Ona. Rausna ore atgilebia do. Saiden movedine da saintereso. Zaks. Gamovedi. Ничидан. Хода. Ху. Симотле гитхат арц махсу сайдан моведи. Мара probably акедан. Probably акедан, эсеги, эсе уна чавиде исе.
ერთად შემა. არა, ეს არ მახსოვს მე რა აქედან მოვსული ხო, მაგრამ ჩასვით ჩავალ ალბათ რა. ალბათ. ალბათ. We make it. Опа. მოკლედ. ტელეფონი გაითიშა რატომღაც. აქ ახალქარაფერი არ ცხოვრობს. ვაი. მივდივარ თქვევით მანქანასთან. წავიდეთ ვიმუშაოთ. მაგრამ მადლობა სუხტი ამ კანიონებს თავისი ღვაწლისთვის. სასწაული არ არის, მაგრამ არის. აბა რა არის? მეგობრებო, ყველაფერი თქვენთვის, მეგობრებო. დავიდეთ, დავიდეთ, მივიდეთ, მოვიდეთ. მოკლედ ესეთი ამბებია ამერიკის ამ კუთხეში, ანუ ნიუ-მექსიკოში. ნიუ-მექსიკო. ახლა აქ ვიმყოფებით. წერან შემოვედი ამ ადგილას და ესეთი ლამაზი პეიზაჟები ვნახეთ. კიდევ ერთხელ შევხედოთ. ლამაზესი ადგილია. ძალიან დიდია, უბრალოდ. ისეთია, რომ მოგინდება აქედან არ წახვიდე. იქებით კარავი გაშალა. და კოფე მოადუღა. წვადი შეწვა. ხა არ ვიცი რამდენად უხდება ამერიკას წვადი, არ ვიცი. საქართველოს მაგრა თუ ხდება, მაგრამ ამერიკაში ისე ვა. რაღაცა უჭამია თავი. საწვალი და ახან ზედა კბილებიც აქვს, ესე იგი რაცხენია. აი ეს ის პატარა ირემს აგავს. პატარა, აი უკან მხარე ძალიან პატარა. ავეჭველი ირემია საწვალი. საწვალი. Американцы, Америка, да-да-да-да, Америка. Так-с. Что пучки пиздал? Аргот, все пучки пиздал, на раве, тащим тховаши. Могли сюрпризы гелоды, вот чего мы говорим, ура. მე მაგალითად გამიხარდებოდა ამის ნახვა. არ მოგატყუებს და ძალიან შემეცნებილად აღმოჩნდა დღევანდელი დღე. 2%-ია ჩემმა ტელეფონმა და არა უშვებს. არა უყვარს. დაჭდები და დაჭექი.